ტრადიციულად ვიხსენებთ საქართველოს გმირებს. ქართველ მებრძოლთა თავგანწირვით და სამშობლოსადმი მათი უსაზღვრო ერთგულებით ვართ დღემდე მოსულნი. საუკუნო ხსენება ყველა დროის ქართველ მებრძოლთა. გთხოვთ, წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ საქართველოს დამოუკიდებლობისა და ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლასა და საერთაშორისო მისიებში მონაწილეობის დროს დაღუპულთა ხსოვნას. იქ მიგვიღებენ სადაცა გმირთა სავანე არია. იქ იქნებიან ქართველნი, ვინც სამშობლოსთვის მკვდარია. ვიცავ! წინადად მოვიხადო ჩემი მხედრული ვალი საქართველოს წინაშე! წინადად მოვიხადო ჩემი მხედრული ვალი საქართველოს წინაშე! და სიცოცხლის უკანასკნელ წუთამდე.